მოგესალმებით ჩემო კარგებო, ჩემი არხის სტუმრებო, ჩემი არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. არ დაკარგოთ მომავლის იმედი, ყველაფერი კარგად იქნება. ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ახლა ტარო, როგორ ხედავთ თქვენს წარსულს, თქვენს აწყოს, თქვენს მომავალს. რა ისეთი სწრაფი მოხვევა მოხდება თქვენს ბედის ხაზზე. ბედნიერებისკენ, რა თქმა უნდა, ბედნიერებისკენ მოხვევა. აბა ვნახოთ, როგორი აი ესეთი მოულოდნელობა გელოდება თქვენ მომავალში, საბედნიერო მოულოდნელობა. არ დაკარგოთ მომავლის იმედი, საბედნიერო მოულოდნელობა. მოდით აი ასე დავარქვათ ჩვენს ვიდეოს. საბედნიერო მოულოდნელობა. საბედნიერო მოულოდნელობა. აი ესე. ესე ჯობია. ყურადღება უნდა გამახვილდეს ბედნიერებაზე, პოზიტივზე, სიხარულზე. როგორ ხედავთ თქვენ ახლა თქვენი იმედები, თქვენი სურვილები, თქვენი რწმენა? დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენი ყოფის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, ვისაც წაადგება ეს ინფორმაცია. ნახოთ, აბა ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. შეიძლება თქვენ იყოთ, ვინც ახლა ამ დასათაურებით აირჩევს ამ ვიდეოს. შეიძლება თქვენი იყოს ეს ინფორმაცია, რაც გაშხერდება და თქვენ წაგადგეთ, გამოგადგეთ უფრო სწორად, გამოგადგეთ ცხოვრებაში, გამოგადგეთ ეს ინფორმაცია. ნახოთ, როგორ ხედავს ტარო, როგორ ხედავთ ტარო თქვენ. როგორ ხედავთ თქვენ? თქვენ ხედავთ ფიქრებში, თუ როგორ შეინარჩუნოთ ურთიერთობა და არა მარტო ურთიერთობა, ფიქრობთ ამავე დროს ფინანსებზედაც, როგორ გაზარდოთ ფინანსური და როგორ გააუმჯობესოთ თქვენი ფინანსური მდგომარეობა. ყოველ შემთხვევაში ეს ორივე სფერო დაკავშირებულია რაღაცა სურვილთან, თქვენს დაუოკებელ სურვილთან. ორივე არის აუცილებელი საკითხი თქვენთვის. ნახოთ, პირველი არკანი, აი ეს რა ნიშნავს? ეს არის მამაკაცი თქვენს ცხოვრებაში, ძლიერი, ძლიერი პიროვნება, ძლიერი სქესის წარმომადგენელი, რომელიც თქვენ ცხოვრებაში, ნახოთ როგორ არის შემოსული, აბა მისი განწყობა. ამ პიროვნების ოცნება ჩანს, მისი განწყობა. ამ პიროვნების ოცნება ჩანს თქვენთან მიმართებაში. რაღაცას ფიქრობს, რაღაცას ოცნებს. მე მგონი გრძნობები აქვს მას თქვენს მიმართ, ძალიან ისეთი გრძნობები, ძლიერი გრძნობები. რაღაცას ოცნებობს თქვენთან დაკავშირებით. ძალიან სუფთასულის ადამიანია, ძალიან იცით როგორი, აი ნაბიჯებს რომ დგას, წინ დაუხე, აი ასეთი პიროვნება ნახეთ. აი ასეთი პიროვნება. ზუსტად აი ეს როგორ ხატია აქ. ძალიან ელვარებს არგანი და კარგად არჩანს. ალალი, კეთილი, გულახდილი, გულმართალი, მაგრამ ამავე დროს სიმართლის მოყვარული, სამართლიანი, არ იტყუება ეს ადამიანი. აბა თქვენი გრძნობები ვნახოთ. ის მიმართ თქვენი გრძნობები. თქვენ რაღაც ვერ გადაგიწყვეტიათ, იცით? ამ პიროვნებასთან დაკავშირებთ, ვერ გადაგიწყვეტიათ. ალბათ იცით რატო? იმიტომ რომ ძალიან უყვარხართ ამ პიროვნებას. აი რომ არ ყვარებოდით და რომ ყოფილიყო, იცით როგორი, რომ თან გართობაზედაც რო ფიქრობს, მაშინ უფრო დაინტერესდებოდით, იცით? მაგრამ ეს პიროვნება თქვენ ფეხქვეშ გედებათ, ასე ვთქვათ, უყვარხართ. არის ის როგორ, აი როგორ გაგაბედნიეროთ და სწორედ ეს ადამიანი არ გინდა თქვენ.
და ფიქრობთ სხვათა შორის, ფიქრობთ ამაზე, მიიღოთ თუ არა ის ისეთი როგორიც არის. არა და მართლა დიდი სიყვარული გეწვიათ, აი ამ პიროვნების სახით, შეიძლება ითქვას ბედია. ნახოთ აბა რამდენად ბედია ეს პიროვნება თქვენთვის. ბედია. თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ ეს პიროვნება და იქნებით ბედნიერი. ხედავთ ხო ფარგანს? აბა ნახოთ ახლა მე მაინტერესებს თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. აი ამ პიროვნებაზე, ვისაც თქვენ უყვარხართ. ნახეთ. სამყაროს ნებავს, რომ თქვენ დაოჯახდეთ, დაქორწინდეთ. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ თქვენ კარგად არ იცნობთ ამ პიროვნებას და ცოტა არ იყოს ნაჩქარევ გადაწყვეტილებებს, ნაჩქარევ დასკვნებს აკეთებთ, დასკვნებს. კიდევ ვერ გრძნობთ თქვენ იმდენად უყვარხართ ამ პიროვნებას. ეს პიროვნება ვერ ამჟღავნებს კიდე ბოლომდე თავის გრძნობებს. ეს არის განვითარებადი ურთიერთობა, ჯერ კიდევ კარგად არ იცნობთ მას, ნუაჩქარდებით მის მოშორებას, მოშორებაზე, თავიდან მოშორებაზე ნუაჩქარდებით, იმიტომ რომ თქვენი დაოჯახება დიდი ალბათობით მოხდება და ეს იქნება ძალიან ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, ტანდემი თქვენი ორის, იმიტომ რომ თქვენ გელოდებათ წინ, მართლაც შეიძლება ითქვას ისე შეგიყვარდეთ, რომ აი ბედნიერება. ნახეთ, 21 არკანი ამოდის. 21 არკანი ამოდის და ეს იქნება ძალიან ისეთი ურთიერთობა, შეიძლება ითქვას სრულყოფილი. სრულყოფილი, რომელიც თქვენ გაგაბედნიერებთ. რა შეეხება ახლა ფინანსურ საკითხს? ფინანსური საკითხი ასე ჩანს. სამართლიანობის არკანი. სამართლიანობის არკანი რას მოითხოვს ახლა? თქვენს ცხოვრებაში რაღაც ისეთ სიტუაცია, ისეთ პერიოდს გადიხართ, როცა რაღაც უნდა მოხდეს. მოდით ნახოთ ფინანსური განხრით საკითხებში ვამობ. რა უნდა მოხდეს? აი ის. რა უნდა მოხდეს? სამყარო რას თვლის? აი ახლა დროულად რომ მოხდეს თქვენ ცხოვრებაში. თქვენ ცხოვრებაში მოხდება დიდი ბედნიერება. ფინანსებთან დაკავშირებითაც ამოვიდა აი ეს პირადი, აი ეს თქვენი კავშირი, თქვენი აი ეს ურთიერთობა, რომელიც წაადგება თქვენს ფინანსურ მდგომარეობასაც. აი ნახეთ, ფინანსების საკითხში ამოვიდა აი ეს. ეს იქნება ახალი ურთიერთობა, ახალი გაცნობა, ახალი ნაცნობობა. ახალი ნაცნობობა და მინდა გითხრათ, რომ ეს ნაცნობობა ერთი შეხედვით როგორია, იცით, რომელიღაც მხარე ძალიან აღფრთოვანებულია აი ამ ნაცნობობით, ძალიან. და დავამნახოთ. ხო. თქვენი პარტნიორი არ არის კმაყოფილი იმ გრძნობებით, რაც თქვენ გაგაჩნიათ მის მიმართ. რაზედაც უკვე ვისაუბრეთ კიდევაც. იმიტომ რომ მას მართლა დიდი გრძნობები გააჩნიათ თქვენს მიმართ, მაგრამ თქვენ თავს იკავებთ. რატომ იცით? იმიტომ რომ აი ეს მისი გრძნობები მას უინტერესოს, ხდის თქვენს თვალში გესმით? არ არის ეს სხვა მამაკაცებს არ გავს, რომლებიც არიან ორგულები, რომლებიც გულში რას ფიქრობს, რომ ვერ გაიგებთ ვერასოდეს. ეს პიროვნება რასაც ფიქრობს, იმას ამბობს. აი ეს უნდა დაინახოთ. ნახოთ აბა ამ პიროვნების მცდელობა ჩანს. ამ პიროვნების მცდელობა თქვენს მიმართ, აბა ნახოთ რას ცდილობს ეს პიროვნება. ეს პიროვნება ერთის მხრივ არის წარმატებული პიროვნება და აშკარად პირადში არ უმართლებს. ამ პიროვნებას პირადში თუ არ გაუმართლა, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენც არ გაგიმართლებთ, იმიტომ რომ მას თუ პირადში გაუმართლებს, ეს იგი თქვენ მის გრძნობას მიიღებთ, ხო ესეა? და ზოგადად ამ პიროვნებას პირადში არ უმართლებს. ნახოთ აბა შევხედოთ. აი ამ კონკრეტულ პიროვნებას მომავალში როგორი პირადი, აი როგორ ჩანს მისი პირადი საკითხები. ნახეთ, მის ცხოვრებაში ჩანს აი კვერთხების დედოფალი, შეყვარებული ამ ქალზე და რაქნას.
კვერცხების დედოფალი, რომელიც მაგიურად მოქმედებს ამ მამაკაცზე. მაგიურად. მოხიბლულია რა ამ ქალით. Და ახლა შევეკითხოთ ჩვენ. ზოგადად როგორ ხედავთ, ესე იგი ჩვენ ასეთ თემაზე ვსაუბრობთ. არ დაკარგოთ მომავლის იმედი, ხო? ყველაფერი კარგად იქნება. საბედნიერო მოულოდნელობა. საბედნიერო მოულოდნელობა. კარგით, ავიღოთ ახლა ესენი ყველაფერი. რამდენიმე აკანს ამოვიღებ და როგორ ხედავს საბედნიერო მოულოდნელობას არო თქვენთვის. როგორ ხედავ საბედნიერო მოულოდნელობას თქვენთვის არო. ერთი პერიოდი მთავრდება თქვენ ცხოვრებაში, ერთი ციკლი მთავრდება და აი მართლაც საბედნიერო მოულოდნელობა, რომელიც გელოდება თქვენ თეთრ ცხენზე ამხედრებული მამაკაცისგან. შეხედეთ. ეს ერთი თქვენს თვალწინ ამოვიღე, როგორც დაინახეთ, ხო, არგანები. ავ შეხედე და ისე ამოვიღე. ნახეთ, ეს ერთი ხედავთ, ხო, შორიდან ნახეთ. ეს ერთი თეთრ ცხენზე ამხედრებული მამაკაცი ჩანს. და ესეც მეორე. ფაქტიურად დაოჯახების არგანია. თქვენკენ მოდის, აქეთკენ აქვს პირით აქეთ არის და ეს ყველაფერი გელოდებათ თქვენ წინ ახლო დღეებში, სულ უახლოეს პერიოდში. აქ ამოვიდა 10-იანის მონეტები. თქვენ გელოდებათ არა მარტო აი ესეთი ძვირფასი გაცნობა პიროვნებასთან, ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი პიროვნება თქვენ ცხოვრებაში შემოდის და ამ პიროვნების გაცნობასთან ერთად შემოდის თქვენ ცხოვრებაში ბედნიერება, როგორც ფინანსური კმაყოფილება, ასევე ოჯახის შექმნა და კეთილდღეობა, გამრავლება, უძრავი ქონების შეძენაც ჩანს. აი ყოველ მხრივ იდეალურია ეს არკანი, ყოველ მხრივ. სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ აი ამისთანა ბედნიერების ფონზე ადამიანი უნდა იყოს ფრთხილად. ეს არის ძალიან დიდი უზარმაზარი მადლი სამყაროსგან. როცა ღვთისგან მოდის ამხელა მადლი, ეს არის ერთგვარი გამოცდა კაცის. ერთგვარი გამოცდა ადამიანის, რომ აბა როგორ შეინარჩუნებს ეს ადამიანი წონასწორობას, ხო? როგორ შეინარჩუნებს? შეიძლება ხილში ჩავარდე, შეიძლება პატივმოყვარებამ ძლიოს და გაამპარტავდე. იმდენად ძლიერი არგანია ეს. უცბად, აი ესეთი მოვარდნილი ბედნიერება. თქვენია ეს. თქვენია, ჩემო კარგებო, ვინც ახლა მისმენთ. თქვენთვის არის ეს პროგრამა. შეინახეთ, დასკრინეთ და შეინახეთ. და სამომავლოდ, აი სულ ახლო მომავალში საბედნიერო მოულოდნელობა, აი ასეთნაირად. ესე იგი ჩვენს ვიდეოს ერქმება არ დაკარგოთ მომავლის იმედი, ყველაფერი კარგად იქნება და საბედნიერო მოულოდნელობა. რა საბედნიერო მოულოდნელობა? აი დაინახათ არო, ეს საბედნიერო მოულოდნელობა. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, ჩემო კარგებო, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება აი ამ უძვირფასეს ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. ესე ვთქვათ, გაცვლა გამოცვლა რომ მოხდეს ტაროსა და თქვენ შორის. თქვენ დაალაიქებთ ვიდეოს და ტარო მოგცათ ეს, მოგაწოდათ ეს ძვირფასი ინფორმაცია. თქვენს მოწონებებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემი ვიდეოებისთვის. აგრეთვე გამოიწერეთ არხი, რომ არ იყოთ სტუმრის სტატუსით შემოსული. და რომ არ გამოგხშეთ აი ეს ჩემი ყოველდღიური აი ესეთი საჯარო გაშლები. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველებს, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ და გავშალოთ ტარო. ვისაუბროთ, დავსვათ შეკითხვები, შევეკითხოთ ტაროს, ვნახოთ რა წაიკითხება ტაროს არკანებიდან თქვენთვის, პირადად თქვენთვის. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული.
მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება. ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა. აი ესეთი ბედნიერება, კარგად ყოფნა, ფინანსური სიძლიერე, დაოჯახება, ვისაც გინდათ, ვისაც გსურთ დაოჯახება, შვილის სკოლა, გამრავლება და ასე შემდეგ. ყველაფერი ბედნიერება. და ღვთისმფარველობა. ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.